მეგობრებო, ჩვენ ვიმყოფებით ტყეში, მე და ლაშა. და ჯურმულში, ანუ გელი შეგვჭამს ანტურა, ჩვენ არ ვიცით აქ რა ხდება. ქაბულში ვარ. ერთი სადღაც უკანასანახე ისეთ ხალხს. ის რაღაცა შეგვჭამს. ახ ბიჭო, ბიჭო, სად მოვედით? ოპა. აი, ქაბულში ვარ. თუ გადავრჩით, ამ ვიდეოს დავდებთ სადღაც. უეჭვ. აი! გვეწიეთ უკანა. მოწავედით ჩემი, სად მივდივარ? ახ, მეგვეწიეთ უკანა. რა აი ეგ უნდა ჩავიდეს მეგობრებო, თუ ჩავედი მეგობრებო, კაი ტელეკომპანია ჟურნალისტი ვილაპარაკ. და ჩვენ ეხლა ამ ტრობაზე თუ არ გავიარეთ, ოპა, თუ ამ ტრობაზე თუ არ გავიარეთ, ჩავარდებით წყალში. ხრამში. ო ო ო ნახოთ, გასიზავს ლაშა. არ არის წინა. ოსიო, მშვიდობით. წავედით ეხლა. ტყეს გამოვსვდით, რაც მთავარია და ვიმყოფებით ეხლა სადღაცა გზაზე. აბის ტერიტორიაზე, როგორც ვიცი. შეიძლება ვცდები.